digging my foot from my roots and weed. My truth bleeds right back in the armor. No scar, but I left my mark. My friend got clean, then no deed. Life is just that dark. But life is just that bright. And when the sunset shines, I've seen the crafty rise. I'm back tonight with a sack of life. In honor of the past, I write. I'm wide open with no glass of wine. Stuck in a barrel, I'll get better with time. Only measure how the pleasure declines. I'm stacking cheddar while the milk just rise. With my eyes and my ears glued here on my grind, cutting. Ეს ხდება რა ვიცი, საშინელება ხდება, იმდენი ხალხია, ამდენი არასოდეს არ მოსულა. ჩვენ გვეგონა რომ ნაიდრივზე იყო ყველაზე ბევრი და დღევანდელმა ხუდადომა, რა ვიცი, ყველა რეკორდი მოხსნა. რა დრაგი, რის დრაგი, ალბათ ძალიან დიდი რაოდენობაა მოსული ხალხისთან მიმდინარე არის. ეს არის საქართველოს ჩემპიონატის გახსნა, იგივე საქართველოს დრიფტის სერიები, პირველი ეტაპი და დიდი ინტერესი არის იმიტომ, რომ გარდა იმისა, რომ დიდი საპრიზო ფონდი გვაქვს, ასევე გამარჯვებული 4 ეტაპის ჯამში გაემგზავრება ევროპაში. ამიტომ რაღაც საშინელება ხდება, თვითონაც ხედავთ, თვითონაც იღებთ და დანარჩენი თქვენი ლამაზი კადრებით გაგზავნებით. ჩვენს გვერდზე და არ ნახა ეს ძალიან მაგარი სანახაობა, ძალიან ბევრი დაკარგა და შემდეგში არ გამოტოვოთ, იმიტომ რომ მართლა ძალიან მაგარი სანახაობა იყო. დრიფტი და ქართული დრიფტი, კერძოდ, იზრდება, დღითი დღე იზრდება, 100 ფულცელასავით არის, მე ვიტყოდი. წლობით კი არა, დღითი დღე იზრდება, ზუსტად ესეა და ძალიან მაგარი ომი იყო, ბევრი ხალხია ადგილზე მოსული და მაყურებელმა მართლა ის სანახაობა ნახა, რასაც ელოდა, შეიძლება კიდე უფრო მეტიც კი იყო, რასაც ელოდა. და მინდა მადლობა უთხრა ყველა მრბოლელს ამ ლამაზი სანახაობისთვის და იმისთვის, რომ მე მესამე ადგილზე ვარ და არა პირველ ადგილზე, იმიტომ ძალიან მიხარია, რომ ჩემი კონკურენტები ესე იზრდებიან და ამ მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს ჩემპიონი წელს, ვინც გახდება, სულ 4 ეტაპი გვაქვს, საქართველოს ჩემპიონი წავა ევროპის ჩემპიონატზე, ამიტომ საქართველოს ჩემპიონატი უკვე გახდა ფასეული ტიტული და იმიტომაც არის აი ესეთი დიდი დაინტერესება. მე მომიწია ხუთიზესთან ფინალში გასასვლელი ბრძოლა და დავმარცხლი, ძალიან კარგ ბრძოლაში დავმარცხლი, არასათა კილო ბრძოლაში, რა თქმა უნდა. ჩემთვის მისაღები მარცხი იყო, ასე რომ ულოცავ მას პირველ ადგილზე სორენის გავი და შემდეგ ეტაპზე გელოდები იყო ყველა. დღეს იყო ცოტა რთული ბრძოლა, იმიტომ რომ იყო პირველი შეჯიბრება, დიდი პაუზა ჰქონდა და ახალი ეტაპი არის და ჰქონდა დრო, რომ ავტომობილი მოგვიმზადებინა, მაგრამ როგორც ჩანს ფინალში ცოტა გვიმწყუნა, როცა ვახო ხურციძე იყო ლიდერი და მას შევხვდი ფინალში, მაგრამ მაინც მაყოფილები ვართ, მეორე ადგილზე გავედით, ნუ სხვადასხვა ავტომობილს უფრო კარგად გავამზადებ და იმედი გვაქვს, რომ ყველაფერი კარგად ჩავლის სხვადასხვა ესეთი პატარა პრობლემის გამო აღარ მოხდება მეორე ან მესამე ადგილზე ჩვენი გასვლა. დღეს ჩატარდა საქართველოს დრიფტის ჩემპიონატის პირველი ეტაპი, სადაც მე გავხვდი პროფესიონალთა კლასში გამარჯვებული პირველი ადგილის ფოლოში. ფინალში შევხვდა ნოდო კოდუა, სამწუხაროდ ავტომობილი გაუფუჭდა და მაგის გამო კარგად მიერია სპარეზო, მაგრამ ნუ კონკურენცია რა თქმა უნდა დიდი იყო რა. ისე გიყიდა ხოლმე.